პირველ რიგში ეს გამოძიება ეხლა რაზეც მე უნდა ვისაუბრო, ეს არის ჩვენს მიერ ჩატარებული გამოძიება, ჩვენ გვაქვს შექმნილი საგამოძიებო ჯგუფი თავდასხმის მომენტიდან. ეს არ არის ის, რაც ან პოლიციამ დაადგინა, ან პროკურატურამ დაადგინა, იმიტომ რომ თავდასხმის მომენტიდან ამ ხალხმა რეალურად ძალიან ბევრი მტკიცებულება გაანადგურა და ეხლაც საფუძვლიანი ეჭვი გვაქვს, რომ ძევლად რეალურად აყვანილი აქვთ ეს ჩანაწერები, მთავარი მტკიცებულება და არ ვიცით ამ მტკიცებულებას რა ბედი ეწია. შერატონი ამბობს, რომ წაღებულია, სერვერებით მთლიანად წაღებულია, თუმცა ქრონოლოგიურად მაქამდე როგორ მივედით, ამას ვიტყვი. ნუ ეს არის რეალურად ივანიშვილის მიერ შეკვეთილი თავდასხმა ყოფილ პრემიერ-მინისტრზე და ამის პოლიტიკურ განზომილებაზე ჩვენ ცალკე შეგვიძლია ვისაუბროთ, რატომ, მაგრამ ფაქტობრივად ეს არის ორგანიზებული თავდასხმა, რომელიც იყო წინასწარ დაგეგმილი ჯგუფური, ამ ჯგუფის ნაწილი იყო ცეცხლსასროლი იარაღით შეიარაღებული და ეს ყველაფერი იყო თვალთვალით ჩადენილი და ჩასაფრებით ჩადენილი. ეხლა ეს არ არის ესეთი ზოგადი სიტყვები, ეს ყველაფერი ეფუძნება მტკიცებულებებს. გახარიას უთვალთვალებდნენ მთელი დღის განმავლობაში, ის ბათუმში ჩასული იყო, საქმეზე, ყოველ შემთხვევაში გასართობად არ იყო. ჩვენი გუნდის წევრები უკანონო და თქვენ ახსენეთ, მძიმე დღეები იყო ძალიან ბათუმში. ბევრი ახალგაზრდა იყო უკანონოდ დაკავებული, ქალბატონი მზია იყო უკანონოდ დაკავებული და პრინციპში გამოხატვის თავისუფლებას აღკვეთდა იქ პოლიცია აბსოლუტურად უკანონოდ და საქალაქო სასამართლოში იყო ჩვენ თანაგუნდელებთან ერთად. მთელი ამ პერიოდის განმავლობაში საქალაქოში მე იქ ქალაქში მოძრაობდა ოფისში და ასე შემდეგ უთვალთვალებდნენ მას და ჩვენ ამის დამადასტურებელი, ახლა შეიძლება ბევრი დეტალი აქ არ ვთქვა. თბილისში უთვალთვალებენ ხოლმე ზოგადად საარჩევნო კამპანიისას საჭირდება. თუმცა ჩვენ ამან მოგცა და მას პირველ რიგში ვარაუდის საფუძველი, რომ იქ რაღაცა მზადდებოდა და ეს არისო რაღაცა მორიგი ჩვეულებრივი შესამჩნევი აქტიური თვალთვალი იყო. ეხლა რა ხდება შემდეგ, ხო? შემდეგ უკვე მე მტკიცებულებებზე დაყრდნობით შემიძლია ვთქვა, რომ ამ თავდასხმაში მონაწილეობდა ორგანიზების ნაწილში პოლიცია, სუსი და ჩვენ და სამწუხარო და ეს მე უკვე მომდევნო დღეებში უფრო ნათლად გამოჩნდა ბათუმის შერატონი და რა მაძლევს ამის თქმის საფუძველს. თავიდანვე ჩართული იყო შერატონი. თავიდანვე და ეხლა გეტყვით რატო ეს ხალხი იყო ჩასაფრებული ლობიში, განთავსებულები იყვნენ ბარის მხარეს, თავდამსხმელები და გახარია, როდესაც შემოვიდა უკვე ლობიში, დაახლოებით სადღაცა 2:20-2:22 წუთზე, ამათმა იცოდნენ, რომ ის ლობიში შემოდიოდა. და აი ამ ჩასაფრების ორგანიზებაში შერატონს აქვს მონაწილეობა მიღებული ჩვენი მტკიცებულებებით და რატომ? ლობი იყო ცარიელი, მე უბრალოდ ვერ წარმომიდგენია და ალბათ მაყურებელსაც 5 ვარსკვლავიან სასტუმროში პირველი საათიდან 2:30-მდე პერიოდში რისეფშენს რასაც ვეძახით, იქ ერთი ადამიანიც კი არ იდგა. არავინ არ იყო, ცარიელი იყო. დაცვა საერთოდ რადარებზე არ ჩანდა. ეხლა უკანასკნელი დონის სასტუმროშიც კი რისეფშენში ყოველთვის 24 საათიან რეჟიმში ერთი ადამიანი ვინმე არის. ეს იყო აბსოლუტურად ცარიელი, მარტო ეს ადამიანები და ელოდებოდნენ როდის შემოვიდოდა. ამ დროს ნახეს იქ დაახლოებით პირველი საათისკენ ბატონი ზვიად ქორიძე, მას დაესხნენ თავს. აქ ნიშანდობლივი ის არის, რომ შერატონმა პოლიცია არ გამოიძახა ქორიძის თავდასხმაზე, რაც ჩვენ გვიქმნის ვარაუდის საფუძველს, რა თქმა უნდა, რომ უკვე ეს მოლაპარაკება იყო, რომ გახარია უნდა შემოსულიყო სადღაც 2:20-ზე 22 წუთზე და იქ უნდა ყველაფერი ყოფილიყო გასუფთავებული უკვე. დაცვა იქ არ იყო, სანამ ბატონმა ზვიადმა და თვითონაც ამბობს ამას თავის მონათხრობში არ იყვირა დაცვა ის სადღაც მიყრუებული კუთხიდან გამოიზლაზდნენ, მოკლედ რო ვთქვა და ნაცვლად იმისა, რომ თავდამსხმელები გაიყვანათ იქიდან, გაარიდეს ბატონი ზვიადი და წაიყვანეს ნომრისკენ. ეხლა ამის მერე რა ხდება, ხო? ეს რამოდენიმე ადამიანის თავდასხმა, ჯერ სიტყვიერი შეურაცხყოფები და გინება და მოკლედ მთელი ამბები. მერე ეს ყავის შესხმის ეპიზოდი. ოღონდ უკვე ამ დროს გახარიას გაცნობიერებული აქვს რა ხდება, იმიტომ რომ შერატონში რო შემოდის იქ უკვე ეს ადამიანები რამოდენიმე ადგილას ერთი, მეორე და მესამე მხრიდან ეს მათი წარმომადგენელი იღებდა ამ ყველაფერს, ესეც წინასწარ დაგეგმვაზე მიუთითებს, რომ ეს ჩაწერა მოკლედ ვიღაცას უნდა ენახა მერე. ვიღაცას უნდა ენახა და ეს უნდა მერე გამოქვეყნებულიყო. და მიზანზეც მიუთითებს. ხო და აი ამის მერე
უკვე ხდება ყველა მხრიდან ესევიან და უკნიდან ვიღაცა ურტყამს და მე გონებას კარგავს. ანუ გარეთ ის როგორ აღმოჩნდა ეს არ ახსოვს და იქ ძალიან ბევრი დეტალი მე რაც ხდებოდა რეალურად რაც ჟურნალისტებმა გადაიღეს, მე ჩვენ დავადგინეთ, იქ კადრები იყო და ასე შემდეგ. ეხლა ამის მერე რა ხდება, ხო? ნორმალურ პირობებში ხუთვარსკვლავიანი სასტუმროა, ხო, უნდა გამოიძახო პოლიცია. პოლიციას იძახებს ჩვენი თანაგუნდელი, რომელიც იქ მივიდა პირველი ადგილზე, ანა ბუჩუკური, ორჯერ და 47 წუთის განმავლობაში პოლიცია ადგილზე არ ხსნადება. ოღონდ გაითვალისწინეთ პოლიციის უახლოესი ოფისი მანქანით 2 წუთის სავალზე, აი Google-ში რო ჩაწეროთ. გადატენილია პოლიციით ქუჩებით. კი, ანუ ანა ბუჩუკური მივიდა სადღაც ტაქსის გამოძახებიან ყველაფრიანად 6 წუთში და პოლიცია გვიანი ღამეა, საცობები არ არის, ბათუმია, ხო, რაღაცა პიკი არ არის თბილისივით და მიდის 47 წუთში. და ანუ მიდიან როგორც იცით, ეს აბსოლუტური სიმშვიდით ეს კადრები არსებობს. იქ შედიან, ჩვენ გადაღებული გვაქვს ვიდეოები, სადაც ჩანს, რომ არაფერს, აი აბსოლუტურად არაფერს არ აკეთებენ. გვაქვს ჩანაწერები, როგორ ესაუბრება ჩვენი თანაგუნდელი 112-ს და იქიდან ნუ რაღაცა სასწაული არაადეკვატური შეკითხვები. ეს დაგვიანება და კიდე უარესი. ანუ და რაც აი ეს ყველაფერი ეს ხო შემთხვევით არ ხდება. შერატონი ეგრევე იწყებს შემთხვევის ადგილის გაწმენდას. ეხლა თქვათ და დავიჯერეთ, მიამიტები ვართ, რომ აი შერატონის პერსონალმა არ იცოდა, რომ აი სისხლის კვალი რო იყო და ეს არ უნდა მოეწმინდა, ხო? პოლიცია რომ მივიდა ადგილზე, ყველაფერი გაწმენდილი იყო, იმიტომ რომ მათ ეს მაშინვე დაიწყეს და პოლიციამ შემთხვევის ადგილის დაცვა, ოღონდ დაცვას ვეღარ ვეძახი, იმიტომ რომ დაცვა ქვია, როცა იქვე იღებს ზომებს 3 საათი და დაახლოებით 10 წუთია, ესე 3 საათი და 10 წუთი. აი ამ ლენტის შემორტყმა რო დაიწყო ცარიელ ადგილას, უკვე იქ არაფერი აღარ იყო, ყველაფერი იყო გაწმენდილი. ეხლა რა ხდება? ეს გაწმენდის ასპექტი განსაკუთრებით საეჭვოა ზუსტად. შემიძლია დანაშაულის ადგილზე. მეცაც გეტყვით, ჩვენ გავარკვიეთ, რომ სუსის წარმომადგენელი იმავე ღამეს და აქ არის კიდე ორი მნიშვნელოვანი მომენტი, რატო ვამბობ, რომ ამაში ჩართული იყო პოლიცია, სუსი. ჯერ ერთი თვალთვალი მათ გარეშე არ ხდება, ხო, ეს ვიცით, იქ ვიღაც ოცნების წარმომადგენლებს მაგისი რესურსი რო თავის ჭკუაზე ატრიალოს და პოლიცია ამის რესურსი აქვს მარტო ბიძინა ივანიშვილს, რომელიც არის ძალადობის მთავარი წყარო ამ ქვეყანაში და მაგის გარეშე ესეთი რაღაცეები ყოფილ პრემიერზე თავდასხმა მით უმეტეს რომელსაც სხვადასხვა ფორმით ღიად, ფარულად და ასე შემდეგ ემუქრებოდა და ეს 21 ოქტომბრის ბოლო მუქარა რო გავიხსენოთ, ესეთი რაღაცები მის გარეშე არ ხდება და ოპერაციები ალბათ სუსის ხელმძღვანელობას აუცილებლად. სუსი არის ადგილზე მისული და შიფრულიც გვაქვს ერთი ოპერაცია დაცვის ყველა თანამშრომლის ტელეფონის ნომერი. ერთადერთი მიზნით, რომ იქ ენახა, რომ რამე ჩანაწერი ხო არ ქონდათ შემთხვევით გაკეთებული, რომ ეს ყველაფერი წაეშალათ და ადგილიდან პოლიცია როგორც კი მივიდა, გატაცებული ყავთ უსაფრთხოების სამსახურის უფროსი შერატონის, რომელიც არის კამერების დაცვაზე პასუხისმგებელი თურქია ეს ადამიანი და კამერების ნაწილის მოსაგვარებლად და დასალაგებლად. ეხლა ამის შემდეგ კიდე უფრო საინტერესო ხდება კამერებზე. შერატონთან მივდივართ იმავე დღეს და ვეუბნებით Marriott International-ს, აი აქ უკვე შერატონის თანამონაწილეობის კიდე ახალი ასპექტი, რომ ეს არის რეჟიმმა განახორციელა თავდასხმა და რეჟიმი ამას არ გამოიძიებს. ამიტომ თქვენ შეასრულეთ პერსონალურ მონაცემთა დაცვის კანონმდებლობით თქვენი ვალდებულება, გახარიას უფლება აქ ასლები მიიღოს და მიუხედავად იმისა, თქვენ ამას გამოძიებას გადასცემთ რო არ გადასცემთ, შეინახეთ ეს ასლები. დაიკარგნენ 6 დღე მენეჯერი შერატონის გვეუბნებოდა, რომ იმიზეზებდა, რომ აი რაღაც იურისტებთან გადიოდნენ კონსულტაციებს. ნუ ამასობაში რაღაც სასწაული პასუხები მოგვდიოდა ადგილობრივი, ანუ შერატონ ბათუმის გენერალური დირექტორისგან, გენერალური მენეჯერისგან, ასევე თურქია, რომლის წერილებს აი უბრალოდ რო გადახედოთ, ეს არის აჭარის მთავრობის და პროკურატურის მიერ დაწერილი პასუხები, რა, რომელიც ჩვენ გამოგვეგზავნა. ეხლა ჩვენ მათ უთხარით, რომ თქვენთან აღარ აქვს საქმე, ველაპარაკებით Marriott International-ს ადვოკატის მეშვეობით. ეხლა რა გააკეთა პროკურატურამ და ბათუმის შერატონმა და აქ გავჩერდები, როგორც კი ჩვენ გამოვხატეთ სურვილი, მე დავრეკე პროკურატურაში, ჯერ შსს-ში, ვუთხარი, რომ გიორგი გახარიას გამოკითხვაზე უნდა მოსვლა. 3 საათი დაიკარგნენ, არ გამოჩნდნენ, ხო, ძალიან მარტივი რაღაცაა, ანუ ან მეუბნები კის, ან არას, ან 10 წუთში მირეკავ და მეუბნები, რომ დღეს არა და ხვალ. 3 საათი გაქრნენ, 3 საათის თავზე გვეუბნებია, რომ საქმე წაიღო პროკურატურამ. ნუ ვეკითხებით, რომ საქმე პროკურატურამ რო წაიღო 3 საათის წინ რატო არ გითხარით? აი, ეხლა წაიღო პროკურატურა. ეხლა. მე ვრეკავთ პროკურატურაში, პროკურატურა დილამდე, მეორე დღის დილამდე, სადღაც 12:30-მდე პასუხს გვიჭიანურებს და 12:30-ზე იკარგება.
ამის მერე უკვე შერატონი და პროკურატურა 21 იანვარს ერთად მოძრაობენ. მე არ მინდა უბრალოდ შერატონმა რა გააკეთა ეს თქვა, იმიტომ რომ ვიკვლევთ და ყველაფერზე მიდიან, ემუქრებიან, ანადგურებენ და არ მინდა რომ ჩვენი ამოსაღები მტკიცებულება მოვსწოთ. მაგრამ ისინიც მოძრაობაში იყვნენ და პროკურატურა საღამოს 9 საათზე ამოღებით წაიღეს ყველაფერი ვინჩესტერებით. და ამას ვიგებთ შერატონისგან, რომლის მენეჯერი მანამდე გვეუბნებოდა, რომ ჩვენთან ასლები არის. რეალურად რა მოხდა და ესეც ჩვენ გავარკვიეთ. ორი განჩინება ჰქონდათ. ერთი განჩინება, რომელიც ითვალისწინებდა შერატონისთვის ასლების დატოვებას, მაგრამ როგორც კი გახარიამ გამოხატა გამოკითხვაზე სურვილი, უცებ ეს დატრიალდა და მეორე განჩინება აიღეს და მთლიანად წაიღეს. ხო, ეხლა ჩვენ უნდა გავეცნოთ საქმის მასალებს. იქ რა დაგხვდება, არავინ არ იცის, მაგრამ მე მინდა ერთი რამე ვთქვა. ჩვენი საგამოძიებო ჯგუფი, რომელიც შედგება ყოფილი პროკურორებისგან, გამომძიებლებისგან, მოსამართლეებისგან, მოქმედი ადვოკატებისგან, მაინც გავარკვევთ, ანუ რა ხდება ეს სიმართლე დადგინდება. ამიტომ ვთქვით ჩვენ, რომ პროკურატურას შეუძლია უბრალოდ სახე შეინარჩუნოს და გააკეთოს ის, რაც გასაკეთებელია, იმიტომ რომ შერატონი უკვე თანამონაწილეა. შერატონების მართვაში თურქები არიან მმართველები. აქ ადგილზე და ეს Marriott International-ის ქვეშაც არის, რაც ამბობს კომუნიკაცია რა ეტაპზეა საინტერესო. Marriott International-ს მივმართეთ სამწუხაროდ პირველ ეტაპზე გადმოამისამართეს ყველაფერი ბათუმის შერატონში, ამიტომ ჩვენ ახლა ამათ შევეშვით საერთოდ, იმიტომ რომ ადგილობრივი ვინც პასუხებს იწერება, ეს არის როგორი პასუხები, იცით, პროკურატურაში დაწერილი, ხა ჩვენ ხო ვიცით ეს გვინახავს როგორი პასუხები, პრობლემები არ გვინდა პოლიციასთან ადგილობრივ ხელისუფლებასთან განაგებულები არიან ამასთან და აი ესე არის და ალბათ ზეწოლის ქვეშაც არიან. ესენი არიან კი ზეწოლის ქვეშ, თუმცა